ერთი პატარა გადაცდომა თქვენ გადა ასუხი იქნება უმკაცრეს ყველაზე ბრუტალური მეთოდები. ჩვენ გვაქვს სისხლის სამართლის კოდექსის 239 პრიმა მუხლი, რომელიც კრძალავს ძალადობისკენ მოწოდებას კონკრეტული ეთნიკური, რელიგიური თუ სხვა ჯგუფის მიმართ. და ეს ნორმა ითვალისწინებს არა მხოლოდ ფიზიკური, არამედ იურიდიული პირის პასუხისგებლობას, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციას, ცის არასამეწარმე, არაკომერციული იურიდიული პირის პასუხისგებლობას. პროცედურა არის იმგვარი, რომ თუ კი დადგინდება დანაშაული, მათ შორის დანაშაული, რომელიც მოწოდება ძალადობისკენ და ეს ხდება კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციის მიზნების მისაღწევად და რეალურად ჩუღლის გაღუვებისთვის არის კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაცია შექმნილი, ამ შემთხვევაში სისხლის სამართლის საქმის გამხილველ მოსამართლეს უფლება აქვს მოახდინოს კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციის ლიკვიდაცია. არსებობს თავისუფლების ქარტია, რომელთაც იკრძალება როგორც ფაშისტური, ისევე კომუნისტური ტოტალიტარული ხასიათის სიმბოლიკა, თუმცა არის ერთი დეტალი. ეს იკრძალება ესეთი სიმბოლიკის განთავსება სახელმწიფო და ადგილობრივი თვითმმართველობის საკუთრებაზე. ანუ კონკრეტული შენობა, ნაგებობები, ან თუნდაც ეს ქუჩა, რომელიც არის ამ შემთხვევაში თბილისის მუნიციპალიტეტის და არა კონკრეტული პირის საკუთრება, თუ კი აქ იქნება განთავსებული რაღაც სტალინის ძეგლი ან სვასტიკა ან ამგალი დაურო, ბუნებრივია არის ეს ქმედება აკრძალული, მაგრამ ეს ნორმა არ ეხება კერძო საკუთრებაში არსებულ ობიექტებს და მათ შორის არ ეხება იმას, რაც არის ადამიანის სხეულზე, მაგალითად მაისური, რომელიც სვასტიკა ან ნამგალი დაურო, მაისური, რომელიც აცია კონკრეტულ ადამიანს, ესეთი ტიპის რეგულაციას არ ეხება. თავისთავად Facebook პოსტები თუ ყისიერ და აშკარა საფრთხეს არ შეიცავს, უნებრივი ამ შემთხვევაში ჩვენ არ გვაქვს დანაშაულის ნიშნები და შეიძლება ითქვას, რომ თუ კი ესეთი რეალური საფრთხე არ არსებობს, კონკრეტული გამონათქვამი დაცულია კიდევაც სიტყვის თავისუფლებით. თუმცა ჩვენი განცხადებები, რაც მოვისმინეთ იგივე თეთრი ხმაურის აქციასთან დაკავშირებით, ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რომ იქ ძალადობის საფრთხე არ არსებობდა. არა თუ არ არსებობდა ძალადობის საფრთხე, არამედ ცალკეულ შემთხვევაში ესეთი ტიპის ძალადობა იმ კონკრეტულ შემთხვევაში განხორციელდა.